კონსტანტინე მინდაძე, ვიზუალ არტისტი. სწავლობდი ამსტერდამში 90-იანებში და მას მერე მუშაობ ძირითადად ბოლო ალბათ 20 წლის განმავლობაში ინსტალაციებზე, რომელიც მოიცავს ფერწერას, გრაფიკას, ობიექტებს, ვიდეოს, ანიმაციას და ზოგჯერ საუნდ არტსაც. საზღვრებს გარეთ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს რაღაცა დონის განათლება, ან ნაწილი განათლებისა. განათლების მიღების მერე იწყება გამოცდილება. ამას ვერც ერთ აკადემიაში, მსოფლიოს ვერც ერთ კუთხეში გამოცდილებაზე მეტი სკოლა არ არსებობს. აქ მოსულა შეცდომების დაშვება ბევრი დასაწყისში ალბათ და სულ ეს ექსპერიმენტი და სულ მოძრაობაშია, სანამ ცოცხალი ხარ, ანუ გამოცდილება გემატება რასაკვირველია. თანამედროვე ხელოვნება არის ის, რაც იქნება დღეს, ეს არის დაფუძნებული ინტელექტისა და ინსტინქტის ურთიერთ გაცვლა-გამოცვლაზე. ზოგჯერ ინსტინქტუალურად ხვდები ამ ყველაფერს, მაგრამ აუცილებელია, რომ რაღაცა კონცეფციაში ჩდებოდეს. ყველა ბიენალე მნიშვნელოვანია და არა მარტო ვენეციის. ვენეციის უბრალოდ ალბათ ყველაზე მეტი ყურადღება ვენეციის ბიენალეზე ექცევა საერთო მსოფლიოში და არსებობს სხვა ბიენალეების, ავსტრალიის ბიენალე, სიდნეის ბიენალე, დოკუმენტა ბერლინში. ერთ-ერთი ისეთი ნაბიჯია ცხოვრებაში, რომელიც ერთხელ მაინც უნდა არტისტ მაგის გამოცდილებაც ჰქონდეს. ქვეყნის პოპულარიზაციას რასაკვირველია უწყობს. ხას უსვავს, რომ აქაც რაღაცა ხდება არტ სფეროში. ეს უნდა იყოს ჩემი აზრით ძლიერი პროექტი. აი, ხშირად ურჩევენ ხოლმე მხატვრებს, ნაადრევად არ გავიდნენ ბიენალეზე. ცუდი ის არის, რომ საქართველოდან რანაირი გამოფენაც არ უნდა მოეწყოს, მუზეუმში აქედან ხმა ნაკლებად გადის, ინტერნაციონალურ პრესას გულისხმობ. მე ჩვენ გავკეთებია ძალიან ბევრი გამოფენები და ინსტალაციები სხვადასხვა მუზეუმებში საქართველოს ტერიტორიაზე და არ დაწერილა საკმარისად მედიაში. დაუცილებელია, რომ კულტურის სამინისტრო აქტიურად ჩართული იყოს საერთოდ ამ საკითხშიც და საერთოდ მეტი ყურადღება მიექცეს არტისტებს, დაფინანსდეს სხვადასხვა პროექტები, რომელიც საკმაოდ ხარჯიანია ხოლმე, არა მარტო ბიენალეებს გულისხმობ, საერთოდ თუნდაც ეწვიონ ჩვენ გამოფენებს, მიიღონ მონაწილეობა ა ხატვის განვითარების პროგრესში. ქვეყანას ჭირდება კულტურა. მე ვერ ვიტყოდი, რომ მაინც სტაგნაციაში, მაინც რაღაცები ხდება აქა-იქ. ვისურვებდი მე ძლიერ პროექტებს, რის ნაკლებობას ხედავ, სიმართლე გითხრა. ეგეთი მომენტი არტისტის ცხოვრებაში ფიქრობ, რომ საჭიროა, რომ დადგეს. როცა იწყებ ფიქრს, რომ აი რაღაც გარკვეული ნამუშევრები გიკეთებია, გასულა 10 წლეული და ფიქრობ, რომ რაღაცა სიცარიელია და გონია, რომ ამდენი რაღაცა გაიკეთე და თითქოს ყველაფერი შექმნილია. მეც დამიდგა ეს მომენტი და მაგაზე გავაკეთეთ ინსტალაცია ამ გლობალიზაციის ეპოქაში, სადაც ყველანაირი ინფორმაცია ხელმისაწვდომია, შეიძლება რომ ამ ყველაფერმა ადამიანი მიიყვანოს ღრმა დეპრესიამდეც კი. მე მქონია ეგეთი დეპრესია, რომ მაგ დროსაც რამოდენიმე ბევრი ნამუშევრები გავანადგურა კიდევაც. მაგრამ მაგ მომენტიდან დაიწყო ჩემი უფრო მულტიმედიურობა, უფრო ინსტალაციისკენ და ვიდეოსკენ და ამ ყველაფრის აგება. არ მიყვარს საერთოდ ერთ თემაზე შეჩერება. მოსაწყენი ხდება ხოლმე, რომ რაღაცა ეს, ანუ უნდა მოხდეს რაღაცა ცვლილებები. ხშირად შევხვდივარ ხოლმე რელიგიისა და რწმენის განსხვავებებს. სუიციდის თემასაც შევხვდივარ. რელიგია საკმაოდ დიდი დავსით არის ამ ბოლო დროს ჩემ ნამუშევრებში რელიგიასა და ინსტიტუციების განსხვავების შორის, იმიტომ დიდი განსხვავება არ წმენასა და ინსტიტუციებს შორის, იმიტომ ინსტიტუციები შეიძლება იყვნენ კორუმპირებული, პოლიტიზირებული და არ წმენას უსხვა რამეა. ჩემი ბოლო ინსტალაცია, სადაც იყო ეს ბიბლია, შავ ფონზე დაწერილი სიტყვა sorry, ოღონ გადაჭღაბნილი. და ორაზროვანია, იმიტომ რომ აი ამ ეს ნამუშევარი ჩემი აზრით ეს დიპტიხი. შეიძლება ადამიანი არ იყოს ეკლესიური, ან საერთოდ ატეისტიც იყოს, მაგრამ არ იყოს ბოროტი და ეს თავის პირადი საქმეა, ეს რწმენის მომენტი და რადოზიდან როდის დადგება ეს რწმენის მომენტი კიდე საკითხავია ადამიანში საერთოდ.
და ამაზე იყო ეს ნამუშევარი, რომ აი თან სორი ხარ და თან კიდე ცხოვრების მომენტში მაინც სორი ვერ იქნები, იმიტომ რომ ზოგჯერ მორალზე მაღლადგება ადამიანი და ჩარჩოებს გარეთ და შეცდომებსაც უშვებს, იმიტომ რომ მოხდეს ახლის შემეცნება, ახლის შექმნა.